ეხა ყველამერთეთ მომისმინეთ აქ რა ძალიან კარგად და აგიხსნით რა შესაქმე. აი ეს ბესო ბესო ამასთან ქონდა ეხა საუბარი. Facebook-ია ვიღაცა უშიშროების მუშაკი რომელიც ესე იგი მეუბნება ტიპი რა რომ შენ აზი არ ხარო ისტორიის აზრზე არ ხარო და მეუბნები რა შენ თუ ისტორიის აზრზე ხარ მაშინ მომიყვანე წყარო და მომიყვანე მაგალითები საიდან გაქვს ეს ინფორმაციები ხო და ტიპი მეუბნება ესე რაღაცას მეო გესაუბრებიო უშიშროების წერილებიდანო უშიშროება რო აზის ამ წერილებს და ესე იგი ქართველ ხალხს რო უვალავს ბევრ რაღაცას თურმე აი იქიდან მესაუბრება რა და შენ აზზე ახარო თან მეუბნება ტიპი და მეუბნები რაზე აზზე არ რა აზრზე არ ვარ აბა მითხარით მაინტერესებს ერთი რა აზრზე არ ვარ რომ ესე იგი საკითხი იყო რასთან დაკავშირებით იცი თურმე შოთა რუსთაველის ნამდვილი გვარი არის ორბელი და ეს ორბელი გადაუსახლებია გიორგი მესამეს და აქედან გამომდინარე ესე იგი მე ვარ თურმე ტვინჩლუგი რომ არ ვიცი ამის შესახებ რა ესე იგი უშიშროება როდესაც ამ ინფორმაციებს აზის ამ წერილებს აზის და ჩვენ არ გვიმხელს თურმე ვინ არის მართლად შოთა რუსთაველი და რა ერქვა შოთა რუსთაველს და ინფორმაციებს გვიმალავს აი ეს ტიპი ბესო თურმე ამასთან წდომა აქვს ამ წერილებთან და მე მეუბნება რომ შენ აზი არ ხარო რატო არ ვარ მეტი აზე რატომ არის დაფარული და გასაჯაროვებული ეს საკითხი რატომ არ არის გასაჯაროვებული ეს წერილები რატო უნდა იყოს დაფარული ქართული ისტორია უშიშროების მიერ მითხარით რა თუ უშიშრო ვინმეს და რამეს იცავს უნდა დაიცოს საჯაროდ ქართველი ხალხი არ არისო საჭირო ყველა მიცოდეს რატო არ არის საჭირო ეს ბესო მაგარი ქართველია ჩემზე თუ რა ხდება ვერ გავიგე და თან მეუბნება შენ არის ისტორია მე მეუბნები ქართლის ცხოვრებაში ჩაიყედე ის ბლოკავს ხვდებით რა ხდება ხალხო თხილად იყავით რა ძალიან მაგარი ბრძოლა მიდის სიმართლის წინააღმდეგ რა გიორგი მესამეს ვინც ჩირქი მოსხოს გიორგი მესამეს ბრძოლაში წასული რო იყო და ზურგში ხანჯალი რო ჩაარტყეს ორბელებმა და აუჯანყდნენ მოვიდა გიორგი მესამე და დაამარცხეს უყველა ამას უწოდებენ ვერაგულ ქმედებას ვერაგული ქმედება ზუსტად ის არის ომში წასულ მეფეს რომ ხანჯალს ურტყავ ზურგში თან იმის მეგობარი საუკეთესო სარდალი მთავარ სარდალი ორბელი და ორბელების სასტავი ხო და მეგობრებო თუ ამას თქვენ შემოატრიალებთ და პირიქით იტყვის რომ თურმე გიორგი მესამე ყოფილა რა ქვია მაგას ვერაგი და ეს ორბელები მაგრები ყოფილან მაშინ თქვენ წინ შემოტრიალებულები ხართ მაგრამ ეს თქვენი გადაწყვეტილება შეგიძლიათ გადაიტრიალოთ თქვენ ტვინი ან შეგიძლიათ ნორმალურად იაზროვნოთ ტიპმა ნერვებზე მომშალა რა ესე იგი თურმე უშიშროება ამ წერილებს აზის ზეთ ინახავს ეს საგულდაგულოდ ზოგზოგიერთებმა უნდა იცოდნენ და ყველამ არა ну შეულები ყავთ იმათ რა თავიანთი შეულები ყავთ როგორც პატრიარქი და წითელკუდიანები და იმათმა უნდა იცოდნენ ეს წერილები და ჩვენ არა ჩვენ ესე გაფალშებული და გაყალბებული ისტორია უნდა მოგვაწოდონ გვასწავლონ სკოლაში და საჯაროდ ხო და თვითონ უნდა გქონდეთ თურმე ცნობა და მაგარი ტიპები არიან მე ფეისბუქზე გადმოგვიგდონ ხოლმე ესე საწყლად თითო ინფორმაცია და რომ ვერ გადავაკონტროლებთ მართალია თუ ტყუილი რა აი ეს დამპალი ბესო ვიღაცა რომელიც არის უშიშროების შნირი და იცოდეთ ეს ეხლა მე დაგემშვიდობებით